Obișnuit, spălăm la baba, am zis, am zis, am zis, am zis, am zis, nu, robotizit, am zis, istoric centru, dar au zis, lecție, vizibile, am zis, are și mie bune, s-a dat la cauchers, mi s-a dat iset detalii, s-a dat lecție, vizibile, am zis, fat politicul hase, s-a dat, s-a dat originalul, s-a dat, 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 s-a Ramarjova, მოგესალმებით. Კაცილებით, სიამოვნებით, წავიკითხავდი, როგორ დაიშალა საბჭოთა კავშირი. დიდი სიხარული წავიკითხავდი, მაგრამ ატომღაც ესეთი მძიმე ფუნქცია მერგო, რომ უნდა შეუქმნა ეს სახელმწიფო ისე ძლის დაშლილი. O, როგორ შეიქმნა? Საინტერესოა, ხო, იმიტომ რომ ერთ-ერთი ჩემი აზრით, ერთ-ერთი ყველაზე საშინელი იმპერია, რომელიც არსებობდა. Რომელიც დაიშალა, მაგრამ აღმოჩნდა, რომ არ დაიშალა. არ დაიშალა პირველ რიგში ცნობიერებაში, კაცების ცნობიერებაში კიდევ არსებობს. Როგორ დაიშალა, შეიქმნა? Მოდი ცოტა ვისაუბროთ იმაზე, როგორ დაიშალა ის მისი წინამორბედი. Რუსეთის იმპერია. Ეხლა ჩვენ კი ვეძახით საბჭოთა კავშირს, მაგრამ მთელი მსოფლიოსთვის რუსეთი იყო. Ძირითადად ესე იყო, რუსეთი და ყველა აღიქვამდა ამას როგორც რუსეთის იმპერია. Თუმცა ოფიციალურად ერქვა საბჭოთა კავშირი. Რუსეთის იმპერია საჩეხეო, სხვა ჩვენ რამოდენიმე დღის წინ წავიკითხე, კიდე ერთი საინტერესო ისეთი პოლემიკა იყო, დაიშლებოდა თუ არა რუსეთის იმპერია, რომ არ ყოფილიყო პირველი მსოფლიო ომი. Ძნელია ეხლა ამაზე საუბარი, იმიტომ რომ ისტორია არის ის, რაც მოხდა და რა მოხდებოდა არავინ არ იცის. Პირველი მსოფლიო ომის წინ რუსეთი საკმაოდ კარგად ვითარდება, სხვა შორის ეკონომიკურად, მრეწველობა განსაკუთრებით, თუმცა სახელმწიფოს აქვს სერიოზული პრობლემები. Პირველი ერთ-ერთი პრობლემა, ნუ ეროვნული საკითხია, თქმა უნდა, შეიძლება მე-19 საუკუნის ბოლოს, მე-20 საუკუნის დასაწყისში რუსეთის იმპერიის ტერიტორიაზე აღარ არის დიდი აჯანყებები, თქვათ, როგორც იყო 1863 წელს პოლონეთში, თქვათ, ან კიდევ უფრო მანამდე, სხვადასხვა რეგიონებში, მაგრამ ეროვნული საკითხი ძალიან პრობლემატურია. სოციალური საკითხი, რა თქმა უნდა, უმძიმესია. რუსეთი მაინც არის გლეხური ქვეყანა. მოსახლეობის უდიდესი ნაწილი არის გლეხი, არის სოფლად. Და გადაუწყვეტელი პრობლემა აქვს, და ეს მიწის საკითხი, რომელიც ძალიან მთავარია, ხო? მე გითხარით, რუსეთი ვითარდება ეკონომიკურად, მრეწველობა განსაკუთრებით ძალიან სწრაფად, მაგრამ ვერ ვითარდება პოლიტიკური სისტემა. ვერ ეწევა იმას, რაც ხდება, და სხვა შორის არის ძალიან საინტერესო მოსაზრება, რომ აი ეს რუსეთის ბურჟუაზია, რომელიც გამოდის და ძალიან აქტიალურია უკვე და ითხოს პოლიტიკურ უფლებებს. Და არანაირ პოლიტიკურ უფლებებს მას არ აქვს. Მიუხედავად იმისა, რომ ეს სახელმწიფო სათათბირო შეიქმნა ყველაფერი, ეს მაინც არ არის ის, რაც ჭირდება. აი ესეთ პირობებში იწყება პირველი მსოფლიო ომი, რომელიც ყველასთვის იყო ძალიან მძიმე. პირველი მსოფლიო ომი, რომელიც დასაწყისში ყველას ეგონა, რომ 3-4 თვე გაგრძელდება. Სულ რამოდენიმე კაცი იყო ამ მსოფლიოში, რომელსაც ეჯერა, რომ მსოფლიო ომი დიდხანს გაგრძელდება, მათ შორის იყო სხვათა შორის ბრიტანეთის თავდაცვის მინისტრი ლორდი კიტჩენერი, რომელმაც თქვა, რომ გერმანელები ისეთი ხალხია, რამეს თუ დაიწყებენ, თუ არ მოსპოფ, არ გაჩერდებიან. Და აი ეს რამოდენიმე კაცი. თუმცა ძირითადად თვლიდნენ, რომ 4-5 თვეში ყველაფერი დამთავრდება, მაგრამ იცი თქვენ, გაგრძელდა 4 წელი, ესეთი მსოფლიო ომი მანამდე არავის არ უნახავს, და რა თქმა უნდა, ამან ის ეკონომიკური პრობლემები, ის პრობლემები, რაც იყო, ყველა იმპერიაში გაართულა. ბრიტანეთშიც, საფრანგეთშიც, ნუ აღარაა საუბარი ცენტრალურ სახელმწიფოებზე და მათ შორის, რა თქმა უნდა, რუსეთში. რუსეთში პრობლემა შეიქმნა ისიც, რომ რუსეთმა სამხედრო მოქმედებები წარუმატებლა დაწარმა. 1914 წელს, 15 წელს, უმძიმესი არის ეს მისთვის აღმოსავლეთ ფრონტზე, იძულებულია უკან დაიხიოს პოლონეთის ტერიტორია, უკრაინის ტერიტორიის დიდი ნაწილი, ბალტიისპირეთი, დათმოს ტერიტორიები. ამასაც აქვს, ხო, რა თქმა უნდა, გავლენა. Რა ერთია, როდესაც იგებ და კიდე რაღაცა შეიძლება აიტანო, იმიტომ რომ იგებ და გამარჯვების პერსპექტივა გაქვს და მეორეა, როდესაც ხედავ, რომ კატასტროფა ხდება ფრონტზე.
ერთადერთი ყველაზე წარმატებული ფრონტი, რომელიც რუსეთს ჰქონდა, ეს იყო კავკასიის ფრონტი. Როდესაც ტრაპიზონსკი დაიკავეს, თუმცა ეს ერთი პატარა ეპიზოდი აი ამ უზარმაზარი მსოფლიო ომისა რუსეთს არ შეეძლო. Მე ბევრს არ ვილაპარაკებ, თქვენ კარგად იცით, საბოლოო ჯამში ყველაფერი მივიდა იქამდე, რომ 1917 წლის თებერვლის ბოლოს იმპერატორ ნიკოლოზ მეორე განდადგა, შეიქმნა დროებითი მთავრობა. Ამოდენიმე ჯერ შეეცვალა მე ეს მთავრობა, თავიდან ლვოვი იყო, ბოლოს კერენსკი იყო. Მაგრამ მთავარი ის არის, რომ პრობლემებს ვერც ისინი ვერ შველიან. Კიდე ერთი რამეა, იცით? 1914 წელს დაიწყო ომი და სადღაც 15 წლის ბოლოს, 16 წლის დასაწყისისათვის აი ეს მებრძოლთა ის ნაწილი, რომელსაც ომი დაიწყო, ოფიცერთა კორპუსის ის ნაწილი, რომელსაც ომი დაიწყო, მწყობრიდან გამოსულია. ან დაიღუპა, ნაწილი თქვენ ჩავარდა, ნაწილი დაჭრილია და ფრონტზე აღარ არის. მიდიან ვინ? მიდიან ისინი, ვინც მობილიზაციით წაიყვანეს. ძირითადად ესენი არიან მუშები, ესენი არიან გლეხები, ოფიცრებში ესენი არიან სტუდენტები, რომლებსაც უცებ გადაამზადებენ და ხდებიან ოფიცრები, ანუ ჯარში მოვიდა რევოლუციური ელემენტი. ჯარში მოვიდა უკმაყოფილო ელემენტი. Da, ჯარშიც ხდება რევოლუციური პროცესები. Ეს ძალიან მძიმეა, როცა სახელმწიფოში პრობლემებია, თუ ჯარი და შეიარაღებული ძალები მტკიცედ დგას, ნუ ეს კიდე იძლევა საშუალებას იმისას, რომ სახელმწიფო მართლობა შეინარჩუნოს. Მაგრამ როცა ჯარშიც და ომშიც იგივე იწყება, ჯარში იგივე იწყება, გასაგებია რთული ვითარებაა. მითუმეტეს 1917 წელს ეს ცნობილი ვითომ კერენსკის შეტევა, რომელიც უნდა დაწყებულიყო და იქიდანაც არაფერი არ გამოვიდა. Ანუ ომში ისევ მარცხია, სოციალური პრობლემები გადაუწყვეტელია, პოლიტიკურად რა იქნება, არავინ არ იცის, ყველა ელოდება იმ დამფუძნებელ კრებას. Და საბოლოო ჯამში, როგორც თავის დროზე ამხანაგმა ლენინმა განაცხადა, ხელისუფლება ეგდო ქუჩაში და ჩვენის ავიღეთ. კი ბატონო, ეს ხელისუფლება აიღეს. Პირველი ლოზუნგები ძალიან ისეთი იყო, ხო? მშვიდობა ხალხებს, ქარხნები მუშებს, მიწა გლეხებს. ძალიან მიმზიდველი ლოზუნგია, რა. წარმოიდგენთ ახლა თქვენი თავი, აი ეს 4-წლიანი ომი, საშინელი პრობლემები, ვერავინ ვერაფერს ვერ შველის. Და საბოლოო ჯამში მოახერხეს მათ მოგეხსენებათ პეტერბურგში, ხელისუფლების ხელში ჩაგდება და იწყება ის, რასაც ქვია რუსეთის სამოქალაქო ომი. Აი ახლა რუგაზე მუხად ჩანს ის ტერიტორია, რომელსაც აკონტროლებენ სადღაც 1918-19 წლებში. Მეც მიკვირს ხოლმე, არ ვიცი, შეიძლება ბატონ დიმიტრისაც აქვს ამაზე პასუხი, მე ზუსტი პასუხი ამისი ვერსად ვერ ვიპოვე, როგორ გადარჩა, როგორ მოიგეს. ახლა წარმოიდგინეთ, აღმოსავლეთში ადმირალი კოლჩაკი, სამხრეთში, შავიზღვისპირეთში, კავკასიაში დენიკინი. Ჩრდილო დასავლეთში, პეტერბურგთან, იუდენიჩი. გარდა ამისა, დამოუკიდებლობას აცხადებს ფინეთი, ბალტიისპირეთი, პოლონეთი, უკრაინა, სამხრეთ კავკასია, შუა აზია. აი ესეთი ვითარებაა. აი ლოგიკურად თითქოს ეს ხელისუფლება, ეს საბჭოთა ხელისუფლება, ბოლშევიკების ხელისუფლება უნდა დამხობილიყო. უბრალოდ მათ სასარგებლოდ რამოდენიმე მომენტმა იმუშავა. ერთი იმუშავა იმან, რომ ომისაგან იყო ყველა გადაღლილი. Ანუ გულისხმობ თქვა გამარჯვებულ ქვეყნებს, ინგლისს, საფრანგეთს, რომლებსაც კი ეხმარებიან, იქ დენიკინსაც ეხმარებიან, თქვა იქ იუდენიჩს ეხმარებიან, თქვა იაპონელები შორეულ აღმოსავლეთში შემოდიან, მაგრამ ეს მაინც არ არის ესეთი ინტერვენცია, რომელსაც შეეძლო გადაეწყვიტა ამ ბრძოლის ბედი. ძირითადად მათი მონაწილეობა ეს იყო დახმარება. ეხმარებიან იარაღით, ეხმარებიან თანხებით. ვიმეორებ, პირველი მსოფლიო ომი რო არ ყოფილიყო, შეიძლება მათ უფრო აქტიურად მიეღოთ თამაში მონაწილეობა და ბოლო-ბოლო თავის ჯარის დიდი ნაწილი გამოეგზავნოთ. პირველი მსოფლიო ომის მე დაღლილია, ყველა ომი არავის არ უნდა. მეორე, ძალიან საინტერესო ანალიზი აქვთ, რომ კი, რუსეთის იმპერიის ტერიტორია რო აიღო, აი ეს ტერიტორია, რომელიც მუქად არის, მანდა მაინც დიდი არ არის, მაგრამ ეს არის ყველაზე მჭიდრო დასახლებული ტერიტორია. ანუ მოსახლეობის რაოდენობა აქ საკმაოდ ბევრია. სამრეწველო ცენტრები აქ არის. Კიდე ერთი. თედგვარდიელებმა
ვერაფერი ვერ შესთავაზეს იდეის დონეზე. Მოსახლეობას. Რეალურად ვერაფერი ვერ შესთავაზეს. Ხო, იმპერიის აღდგენა, ხო, კარგი, თქვა, კონსტიტუციური მონარქია, მაგრამ იდეა ვერაფერს ვერ თავაზობენ. Არაფერი ალტერნატიული იდეა არ არის, რომ აი ჩვენ მოვალთ, ხო, მერე რა იქნება. Ეს ერთი პრობლემა. Მეორე პრობლემა, რომელიც მათ ჰქონდათ, ეს არის, რომ ისინი თავის გონებაში ვერაფრით ვერ უშვებენ იმას, რომ იმპერია შეიძლება დაიშალოს. Ანუ ეს ურთულებს მათ ურთიერთობას აი ეროვნულ რეგიონებთან, რომლებიც დამოუკიდებლობას აცხადებენ. Ესეთი დოკუმენტი მაქვს ერთი წაკითხული. Პოლონელი გენერალი, რომელიც იმყოფებოდა დენიკინთან. Პილსუცკის გაგზავნილი იყო. Ну, იქ იქნება ერთობლივი მოქმედებები დაეწყოთ ბოლშევიკების წინააღმდეგ. Და არის ამ გენერალის რაპორტი პილსუცკის უგზავნის და ძალიან საინტერესო რამეს წერს, რომ აი ვუხსნიო დენიკინსო, რომ აი უკრაინის დამოუკიდებლობა უნდა ცნოს, თქვათ, ჩვენი დამოუკიდებლობა უნდა ცნოს, მაშინ დავეხმარებით. Და რას ამბობს, იცით? ხვდებიო, რომ ვერ იგებსო. Ის კი არა, რომ არ უნდა, აი ვერ იგებს, რაზე უბნებიან. Ანუ მისთვის ეს იმდენად წარმოუდგენელი იყო, რომ არა თუ აი უბრალოდ ვერ ხვდებოდა, რაზე უბნებიან, როგორ შეიძლება უკრაინა იყოს დამოუკიდებელი. ხო, აი უბრალოდ ვერ იგებდნენ ამას. ეს საკმაოდ სერიოზულ პრობლემებს უქმნის ბუნებრივია მათ. Კიდე ერთი შეუთანხმებლად მოქმედებენ, რა თქმა უნდა, კოლჩაკი დენიკინი საკმაოდ შეუთანხმებლად მოქმედებენ. Ну, რა თქმა უნდა, თავისი როლი ითამაშა წითელმა ტერორმა, რომელიც იყო. Თუმცა მარტო ტერორი არ არის ეს. Მე ვფიქრობ, მაინც უმთავრესი იყო ის, რომ მოწინააღმდეგე მხარემ უბრალოდ იდეის დონეზე ვერაფერი ვერ შეთავაზა. ესენის თავაზობენ რას? ხო კი, ესეც ლოზუნგია, მიწა გლეხებს და ქარხანა მუშებს და კაცმა არ იცის, მერე რა იქნება და როგორ იქნება და მერე თქვენ ალბათ ნახავთ როგორ იქნება, მიწას როგორ მიცემენ და ქარხანას როგორ მიცემენ, მაგრამ იდეის დონეზე არის. ხო, ანუ ამ ყველაფერმა საბოლოო ჯამში მიიყვანა იქამდე, რომ ისინი ნელ-ნელ ამარცხებენ კოლჩაკსაც, ნელ-ნელ ამარცხებენ დენიკინსაც, პარალელურად ებრძვიან აი ამ რეგიონებს, რომლებიც დამოუკიდებლობას აცხადებენ. ძირითადად ეს არის, რა თქმა უნდა, დავიწყოთ ფინეთიდან, ფინეთი, ბალტიისპირეთი, ბელორუსი, უკრაინა, პოლონეთი და მეორე სამხრეთ კავკასია და შუა აზია. ბელორუსი ძალიან ბევრმა არის ის, რომ 1918 წელს არსებობდა ბელორუსის დამოუკიდებელი რესპუბლიკა. ყავდა თავისი მთავრობა, ნუ ხედავთ, ჰქონდა თავისი დროშა, ჰქონდა თავისი გერბი, თუმცა როგორც სახელმწიფო ვერ შედგა. არის ერთი ესეთი საინტერესო მოსაზრება, რომ ყველაფერთან ერთად შენ შეიძლება შექმნა სახელმწიფო მთავრობა, ჩამოაყალიბო, დანიშნო მთავარსარდალი, მიიღო გერბი, მიიღო დროშა, მაგრამ თუ არ აკავს მოსახლეობა, რომელსაც უნდა ეს დამოუკიდებლობა, აფეი არ გამოკივა. Ანუ რატო ამბობ, იმ ტერიტორიაზე, რომელზეც ეს იყო გამოცხადებული ბელორუსის რესპუბლიკა, მხარდაჭერა მას ადგილობრივიც არ ჰქონდა. გარდა იმისა, რომ ძალიან რთულ ვითარებაში იყო, ერთი მხრიდან თქვათ საბჭოთა რუსეთი, მეორე მხრიდან იყო პოლონეთი, მაგრამ, ნუ, რაღაცა ერთი წელი მან იარსება. თუმცა ყველაზე მარტივად საბჭოთა რუსეთმა გადაწყვიტა მისი საკითხი. უმარტივესად გადაწყვიტა ეს საკითხი, მხოლოდ ერთი წელი დაახლოებით იარსება ამ სახელმწიფო. Ну, ყველაზე ჩრდილოეთიდან თუ დავიწყებთ, ეს არის ფინეთი. Ну, საბჭოთა კავშირ ფინეთი, საბჭოთა ფინეთის ომი ყველას ახსენდება 1939-40 წლების ომი. მაგრამ ანამდე იყო 1918-20 წლების ომი. Одесат самчота რუსეთი შეეცადა ფინეთი დაეტოვებინა თავის შემადგენლობაში. Ага ფინელებს გაუმართლათ. Გაუმართლათ, იმიტომ რომ გამოუჩნდათ ძალიან საინტერესო პიროვნება. ეს პიროვნება მართლა საინტერესოა. წარმომავლობით არ არის ფინელი, წარმომავლობით არის შვედი. შვედებს და ფინელებს რამდენიც კარგი ურთიერთობა ისტორიის მანძილზე არ ჰქონდათ. გაიზარდა რუსეთის იმპერიაში, ოფიცერი იყო და მერე იყო რუსეთის არმიის გენერალი. Და შექმნა ფინეთის დამოუკიდებელი სახელმწიფო. ეს არის გენერალი კარლ გუსტავ მანერჰეიმი, ხო? აი მართლა უნიკალური კაცია. ჩემთვის ფიქრობ ხოლმე, ესე იგი შვედი,
რუსეთის არმიის გენერალი და ქმნის ფინეთის დამოუკიდებელ სახელმწიფოს, ხო? აი ეს საოცარი რაღაცა არის. ახლა კიდე ერთი რაღაცა არის. რუსეთის იმპერია, ოდესაც იშლება და ცხადდება დამოუკიდებლობა რაღაცა სახელმწიფოების, აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, ვინ სად მდებარეობს, ანუ როგორი გეოპოლიტიკური მდებარეობა აქვს. Არის რეგიონები, რომლის დაკარგვასაც იმ მომენტში საბჭოთა რუსეთი დათანხმდებოდა. Იმიტომ რომ ხა ძალები ბუნებრივია ამოუწურავი არ აქვს, არის რაღაცა პრიორიტეტები, სადღაც შეიძლება დათმოდა, ვთქვათ, აღარ იბრძოლო ბოლომდე, მაგრამ სადღაც ბოლომდე უნდა იბრძოლოდა. Არის რეგიონები, რომლებსაც ვერ დათმობს უბრალოდ. Იმიტომ რომ მაშინ თვითონ მისი არსებობის საკითხი დადგება, ხო? ფინეთი არ არის ესეთი რეგიონი, რომელიც აუცილებელია მისთვის. Მის გარეშეც შეძლებს ის არსებობას და ასეთივე არის, რა თქმა უნდა, ასეთივე რეგიონები არის, რეგიონია ბალტიისპირეთი. ლიტვა, ლატვია, ესტონეთი, ეს არის პირველი ეტაპი, როდესაც თქვენ ხედავთ, როდესაც უტევენ, საკმაოდ ძვირ მდგომარეობაში აღმოჩნდა ესტონეთი და ლატვია. Თუმცა ესტონელებმა მოახერხეს დამარცხება, სხვათა შორის ერთ-ერთი ძალა, ძალიან საინტერესოა, რომელსაც საბჭოთა ხელისუფლება უნდა უმადლოდეს, რომ გადარჩა, ეს იყო ლატვიელი ქვეითების დივიზია. ლატიშკი ესტრილკი იყო ეს. Ერთ-ერთი ერთგული აღმოჩნდა საბჭოთა ხელისუფლებისა და ლენინისა. Და სხვათა შორის ისინი გამოიყენეს ლატვიის წინააღმდეგ ბრძოლაში. Თუმცა მოახერხა ესტონეთმაც, ლიტვამაც და ლატვიამაც დამოუკიდებლობის შენარჩუნება. ეს არის ომის პირველი ეტაპი. ეს არის უკვე მეორე ეტაპი. Ну, თქვენ ხედავთ უკვე აქ შეცვლილი არის მთლიანად სამხედრო მოქმედებები და ბალტიისპირეთმა იმ მომენტში დამოუკიდებლობის შენარჩუნება შეძლო. სხვა შეიძლება საკმაოდ უჭირდათ, მარტო წითლებს არ ებზოდნენ იქ. ფედგვარდიელებსაც ებრძოდნენ და იყო ესეთ ძალიან საინტერესო გენერალი ბერმონტი, ავალოვი. ავალოვი ტყვილა ერქვა, არაფერი არ ჰქონდა ქართული, დედინაცვლის გვარი იყო. თუმცა სიცოცხლის ბოლოს, მერე ბოლოს ავალიშვილათაც ეწერებოდა. ორი საქმე, სხვა შორის თუ ნახავთ, ორი ძალიან კარგი მხატვრული ფილმი არის. ერთს ქვია რიგის დაცვა. ეხება ლატვიაში აი 1919 წლების ომს და მეორეს ქვია სახელები გრანიტზე. ეს ეხება ესტონეთის დაცვას. ისე ძალიან საინტერესო ფილმები არის, თუ ნახავ ძალიან მარტივად შეგექმნება წარმოდგენა იმაზე, რა ხდება იმ მომენტში. ეხლა ჩვენ მივადექით ერთ ძალიან საინტერესო რეგიონს. ეს არის უკრაინა. აი უკრაინა იყო ის რეგიონი, რომლის დათმობა რუსეთს არ შეეძლო. Არ შეეძლო თავისი რესურსების გამო, არ შეეძლო თავისი მოსახლეობის რაოდენობის გამო და ყველაფრის გამო, რაც ჰქონდა. ოღონდ ერთი რამეა, უკრაინაში გამოცხადა ორი რესპუბლიკა. ერთი იყო სამხრეთ-დასავლეთ უკრაინის რესპუბლიკა. ეს მოიცავდა იმ ტერიტორიებს, რომლებიც უფრო ავსტრია-უნგრეთის იმპერიაში შედიოდნენ. ეს გალიცია არის. ვოვი და მის ირგვლივ. აი ხედავთ იქ მწვანეთ სადაც არის, აი ეს არის უკრაინის სამხრეთ-დასავლეთ უკრაინის რესპუბლიკა, ჰქონდა თავისი დროშა, თავისი გერბი, ჰყავდა თავისი მთავრობა. და მეორე რომელიც გამოცხადდა, მეორე ეს იყო უკვე უკრაინის რესპუბლიკა. ეს არის უკრაინის საზღვრები, რომელიც ბუნებრივად არ არსებობდა და არ არსებობს, უბრალოდ ეს საზღვრები წარუდგინეს პარიზის კონფერენციას. ხო ხე, საკმაოდ ისეთი მადა ჰქონდათ იმათაც. ცოტა და ჩვენ პრინციპში ჩვენ გვიმოძებლდებიან ეგეთ კავკასიაში. ეს ორი რესპუბლიკა გაერთიანდა 1918 წელს ბოლოს ეს ორი რესპუბლიკა გაერთიანდა და შეიქმნა უკრაინის სახალხო რესპუბლიკა. 1918 წლის გაზაფხულზე იქ მოხდა სახელმწიფო გადატრიალება. ჰეტმანი სკოროპაცკი მოიყვანეს ხელისუფლების სათავეში და მოიყვანეს გერმანელებმა. გერმანიის სამხედრო ნაწილები იმყოფებოდნენ, მთელი საარმიო კორპუსი იყო კიევი ერქვა. Და ნუ მათი ესე ითვლება, მათი მეგობრული ნეიტრალიტეტით სკოროპაცკი მოვიდა ხელისუფლების სათავეში.
ესეც რუსეთის არმიის გენერალია მანეჰეიმი. თუმცა ამას არასდროს არ უფიქრია უკრაინის დამოუკიდებლობას. ჰეტმანი რო იყო, მაშინაც არ უფიქრია. გერმანელებმა დასვეს და იყო. Პირველ მსოფლიო ომში გერმანიის მარცხის შემდგომ გერმანელები წავიდნენ სკოროპასკის თავისთან წაიყვანეს, შეიქმნა უკრაინის რადა, რომელმაც შექმნა უკრაინის დირექტორია და მისი ხელმძღვანელი იყო, ნუ დღეს უკვე ძალიან ცნობილი პიროვნება არის, ეს არის სიმონ პეტლიურა. Საკმაოდ ძიმე მდგომარეობაში არიან უკრაინელები. 1918 წელს ბოლშევიკებმა დაიკავეს კიევი. Უკრაინის რესპუბლიკის არსებობა დიდი საფრთხის ქვეშ დადგა. ერთი მხრივ ებრძვიან ბოლშევიკები, მეორეს მხრივ ებრძვის დენიკინი, რომელიც, როგორც მე გითხარით, იმის კი არა, რომ არ უნდა უკრაინა ცნოს, უბრალოდ ვერ ხვდება, რაზე ელაპარაკებიან, როგორ შეიძლება უკრაინის დამოუკიდებლობა ცნოს. ასეთ პირობებში ერთადერთი მოკავშირე, რომელიც უკრაინას გამოუჩნდა, ეს იყო პოლონეთი. პოლონეთი, რომელიც 1918 წლის 11 ნოემბერს აცხადებს დამოუკიდებლობას, პილსუცკი აცხადებს დამოუკიდებლობას და პოლონელები დღესაც იძახიან, რომ დამოუკიდებლობა გამოაცხადეთ სახელმწიფოში, რომელსაც საზღვრები არ ჰქონდა. Ხო, არ ჰქონდა, იმიტომ რომ ეს ტერიტორია მანამდე განაწილებული იყო, ან იყო გერმანიის იმპერიაში, ან იყო ავსტრია-უნგრეთის იმპერიაში, ან იყო რუსეთის იმპერიაში. Და მათ მოუწიათ აი ამ სახელმწიფოს შექმნა, ყველასთან თითქმის ყველასთან ჰქონდა ომი. 1919 წელს იწყება ეს პოლონეთისა და უკრაინის კავშირი და 1920 წელს ფორმდება ეს კავშირი. Ну, ეს არის 1919 წლის ბოლო. Ну, კიევი, როგორც თქვენ ხედავთ, საბჭოთა ხელისუფლება აკონტროლებს უკრაინის დასავლეთ რეგიონები. ეს არის პოლონეთი აკონტროლებს მათ. 1920 წელს 20 წლის აპრილში უკრაინის შეიარაღებული ძალები და პოლონეთის შეიარაღებული ძალები იწყებენ ერთობლივ ომს საბჭოთა რუსეთის წინააღმდეგ. თქვენ ხედავთ, საკმაოდ წარმატება აქვთ, კიევიც კი დაიკავეს. Თუმცა ამას მოყვა მერე საბჭოთა კონჩეტევა და ხედავთ სადამდე არიან მისული. ვარშავამდე მივიდნენ. Polonetii, faktobriva, tvliden, ro polonetii sakme damtavre, Ukraina agar arsebobs, Ukrainis territoria dabkrobilia, polonets dges tu ara khval davipkrobt, da sabchota rusetchi ari eseti lozungi polonetis gavlit germaniisken. Imitoro mat akt kide es idea, sofio revolutsiis motskoms idea. Ბავარიაში საბჭოთა რესპუბლიკა ცხადდება 1918 წელს, უნგრეთში ცხადდება საბჭოთა რესპუბლიკა, ბელა კუნის და მათი, ასე რომ მათ ევროპაში ყავთ თავისი მოკავშირეები. Და აქ ესეთი გეგმა იყო, ვარშავის აღების შემთხვევით მიდიან პირდაპირ გერმანიაში და ლვოვის აღების შემდგომ ისინი მიდიან პირდაპირ უნგრეთში. Მაგრამ 1920 წლის 15 აგვისტოდან, თუ არ ვცდები, აღარ მახსოვს ზუსტად, 21 აგვისტომდე ხდება ის, რასაც ეძახიან სასწაული ვისლაზე, როდესაც ახერხებენ, რომ დაამარცხონ საბჭოთა არმია და პრინციპში უკრაინა იბრუნებენ გარკვეულ ტერიტორიებს და 1920 წლის ნოემბერში რიგაში იწყება სამშვიდობო მოლაპარაკებები, რომელიც თავდება 1921 წელს იდება რიგის ზავი. პოლონეთი ხდება დამოუკიდებელი სახელმწიფო და პოლონეთი დათანხმდა იმაზე, რომ უკრაინის ტერიტორიაზე დამყარებულიყო საბჭოთა ხელისუფლება და გამოცხადებულიყო უკრაინის საბჭოთა რესპუბლიკა. ასევე დათანხმდნენ ისინი, რომ შექმნილიყო ბელორუსის საბჭოთა რესპუბლიკა. Ძალიან საინტერესო არის, რომ რიგის ზავის დადების მომენტში მინსკში პოლონელები არიან. დღეს ხვათაშორის პოლონეთში მეცნიერთა შორის ორი განსხვავებული აზრია, რომ რიგის ხელშეკრულების დადების მომენტში მინსკში ჩვენ ვიყავითო და რატო დაუთმეთო. შეგვენარჩუნებინაო.
თუცა რომან დმოვსკი, ვინც იყო წარმომადგენელი რიგის კონფერენციაზე, ის ცოტა სხვანაირად ფლიდა, სხვა შორის მას და პილსუცკის დიდი დაპირისპირება ჰქონდათ, პოლიტიკური პილსუცკი პოლონეთის სოციალისტური პარტიის ლიდერი იყო, დმოვსკი პოლონეთის ეროვნულ-დემოკრატიული პარტიის ლიდერი იყო, გარკვეული მსოფლმხედველობრივი განსხვავებებიც ჰქონდათ, თუმცა ამ შემთხვევაში პილსუცკი დათანხმდა ამას და მინსკიც დათმეს და 1921 წლის რიგის ზავით შეიქმნა ორი საბჭოთა რესპუბლიკა. ეს იყო საბჭოთა რესპუბლიკა ბელორუსის და საბჭოთა რესპუბლიკა უკრაინის. Ну, არსებობს რუსეთის საბჭოთა ფედერაციული რესპუბლიკა. Უკრაინა და ბელორუსია იურიდიულად თითქოს ცალკე რესპუბლიკები არიან, მაგრამ ну, გასაგებია როგორც არიან, ყველაფერში მოსკოვს ექვემდებარებიან. Ოდესაც გამოცხადა უკრაინის საბჭოთა რესპუბლიკა, ну, а ეს არის მის ტერიტორია. დასავლეთ უკრაინა აღმოჩნდა პოლონეთის შემადგენლობაში. Ეს არის ბელორუსი. Აი ის რაც მივიღეთ, ეს არის ბელორუსის საბჭოთა რესპუბლიკა. ეს უკვე 39 წელია მარჯვენა მხარე. Აი მარცხენა მხარე რაც არის, ის იყო თავდაპირველად ბელორუსის საბჭოთა რესპუბლიკა. Ну, ეს ნაწილები მე 39 წელს, ოდესაც პოლონეთის ანექსია მოახდინეს, მე შეუერთდა მათ. Ხო, ეს არის ძალიან საინტერესო რესპუბლიკა. ეხლა წავიდეთ აღმოსავლეთში. Ეს არის შორეული აღმოსავლეთის რესპუბლიკა. 1920 წელს შეიქმნა დამოუკიდებელი რესპუბლიკა ოფიციალურად, საბჭოთა რესპუბლიკა არის. Მიზეზი რა არის? Მიზეზი არის ის, რომ ოდესაც მიმდინარეობდა ბრძოლა კოლჩაკის წინააღმდეგ, ამავე დროს იაპონელები შემოვიდნენ ვლადივასტოკში, იწყებენ ამ ტერიტორიის დაკავებას. ბაიკალის პირეთში მოქმედებს ატამან სიმიონოვის შეერაგებული ბანდები, მოკლედ, და იმ მომენტში რუსეთის ფედერაციას არ ჰქონდა მანდამაინც იმის ძალა და იმ მომენტში პოლიტიკური მოსაზრებების გამო იაპონიასთან კონფლიქტი აშკარა არ ყოფილიყო, გადაწყვიტეს, რომ შეექმნათ ბუფერული სახელმწიფო, შორეული აღმოსავლეთის საბჭოთა რესპუბლიკა. Ара. Ай ზევით მწვანეთ ბაცი ღია მუქი მწვანე რაც არის, ეს არის თვითონ ამ რესპუბლიკის ტერიტორია და ბაცი მწვანე რაც არის, აი ეს კამჩატკა და ისინი, ეს არის ტერიტორია, რომელსაც აკონტროლებდა შორეული აღმოსავლეთის რესპუბლიკა, თუმცა უშუალოდ მის შემადგენლობაში არ შემოდიოდა. 1922 წლის ზაფხულში გადაწყდა, რომ შორეული აღმოსავლეთის რესპუბლიკის არსებობას აზრი უკვე აღარ აქვს. Და ის უშუალოდ შეუერთდა საბჭოთა რუსეთის ფედერაციულ რესპუბლიკას. Ასე რომ 1922 წლებში ეს სახელმწიფო არსებობს, დამოუკიდებელი სახელმწიფოა. როგორც ხედავთ, დროშაც აქვს, გერბიც აქვს, აგერ კონსტიტუციაც ჰქონდა მიღებული, ანუ ფორმალურად აბსოლუტურად არის დამოუკიდებელი სახელმწიფო. Თუმცა მოსკოვს ემორჩილება მთლიანად, რა თქმა უნდა ბოლშევიკები არიან ხელისუფლების სათავეში და არაფერი მოსკოვის გარეშე არ წყდება. ესეთი მარიონეტი ხელისუფლებაა სატელიტური რესპუბლიკა. Შუა აზიაში შექმნეს ორი საბჭოთა რესპუბლიკა. Ერთი, აი ზევით, ეს არის ხივის საბჭოთა რესპუბლიკა, ხორეზმის საბჭოთა რესპუბლიკა. გერბი აქვს, თავში დროშა აქვს, ტერიტორია აქვს, სახელმწიფოა და მეორე იყო ბუხარის საბჭოთა რესპუბლიკა. Ანუ, ოდესაც რუსეთის იმპერია დაიშალა, მერე აქ თურქესტანის ფრონტია, დიდი ბრძოლები მიმდინარეობს მოკლედ შუა აზიაში. მე რო სკოლაში ვსწავლობდი, მასწავლებდნენ, რომ ბასმაჩები იყვნენ. ხო, ადგილობრივი ყაჩაღები, ბანდიტები, არაფერი, ეს ჩვეულებრივი ხალხი იყო, რომელიც თავის სახელმწიფო შექმნისათვის იბრძოდა. Და აიქ ეს ორი რესპუბლიკა შექმნეს, ხორეზმის საბჭოთა რესპუბლიკა და რა ქვია, ბუხარის საბჭოთა რესპუბლიკა. Ანუ ნახეთ როგორ ხდება, ყოფილი რუსეთის იმპერიაზე, იქ სადაც რაღაცა ტერიტორიების დამოუკიდებლობაზე მიდის საბჭოთა ხელისუფლება, ეს არის ფინეთი, ბალტიისპირეთი, პოლონეთი, რაღაცა ტერიტორიებს უშუალოდ იერთებს და ქვია რუსეთის საბჭოთა ფედერაციული რესპუბლიკა და რაღაც ტერიტორიებზე ქმნის თავის პატარა სატელიტურ სახელმწიფოებს, იმიტომ რომ იმ მომენტში პოლიტიკურად ეს უფრო მომგებიანია მისთვის და ეს უფრო ურჩევნია. და რა თქმა უნდა, ნუ სამხრეთ კავკასია
Azerbaijani, Somkheti, Sakartvelo, იწყებს აზერბაიჯანით 1920 წლის აპრილი, აგრძელებს Somkhetit 1920 წლის ნოემბერი და ნუ მე ამთავრებს საქართველოს 1921 წლის თებერვალი მარტი. Ai როდესაც მე გითხარით, იყო მეთქი რამოდენიმე რეგიონი, რომლის გაშვებასაც საბჭოთა ხელისუფლება ვერაფრით ვერ დაუშვებდა, მათ შორის ერთ-ერთი რეგიონი არის სამხრეთ კავკასი. Რატომ? Ორი რაღაცის გამო, ჯერ ერთი ეს არის ის რეგიონი, სადაც არის ნავთობი. Თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ეს არის სამყარო, მსოფლიო, სადაც სპარსეთის ყურის არაბული სახელმწიფოები არ არსებობენ და ნავთობი იქ ჯერ არ მოიპოვება. Რუსეთი არის მსოფლიოში ნავთობის მომპოვებელი ერთ-ერთი ყველაზე დიდი სახელმწიფო. Და უდიდესი ნაწილი ეს არის ბაქო, გროზნოს და ბაქოს ნავთობი. ბაქოს ნავთობის ხელიდან გაშვება არის სრულიად წარმოუდგენელი. ეს ერთი. Მეორე, ეს არის ის რეგიონი, რომელიც არის ძალიან ახლოს ისეთ მნიშვნელოვან რეგიონებთან, როგორც არის მახლობელი აღმოსავლეთი, მცირე აზია, სპარსეთის ყურე. Მოკლედ, ერთ-ერთ იმ რეგიონში აღმოჩნდით ჩვენ და საუბედურო თუ საბედნიერო და არ ვიცი, რომლის გაშვებასაც საბჭოთა რუსეთი ვერაფრით ვერ დათანხმდებოდა. Და იცით, თქვენ 1921 წელს, ანუ დამთავრდა ოკუპაციის დაპყრობა სამხრეთ კავკასიის, მაგრამ 1922 წელს გაჩნდა იდეა, რომ შექმნილიყო ამიერკავკასიის საბჭოთა ფედერაციული სოციალისტური რესპუბლიკა. Და 1922 წელს აპრილში თუ არ ვცდები, შეიქმნა ამიერკავკასიის საბჭოთა ფედერაციული სოციალისტური რესპუბლიკა. Ამას იცი თქვენ დაპირისპირება მოყვა და ალბათ ამაზე მერეც გექნებათ საუბარი თვითონ ქართველ ბოლშევიკებს შორის, იმიტომ რომ ნაწილი მაგალითად ბუდუმდივანი და მისი მომხრეები დაუპირისპირდნენ და მერე ამას დაარქვეს ნაციონალური კოლონისტები. მათ უპირისპირდებოდა გაცილებით უფრო გავლენიანი ხალხი, ეს იყო სერგო ორჯონიკიძე, მამია ორახელაშვილი, შალვა ელიავა და საბოლოო ჯამში მათ გაიტანეს თავის და შეიქმნა აი ეს რესპუბლიკა, ამიერკავკასიის საბჭოთა ფედერაციული სოციალისტური რესპუბლიკა. Კარგი, ეხლა შეიქმნა ეს რესპუბლიკები, გვაქვს სატელიტი რესპუბლიკები, მაგრამ მოსკოვში გაჩნდა იდეა, რომ ეს ყველაფერი უნდა გავაერთიანოთ. Ეხლა როგორ გავაერთიანოთ? Აი აქ არის ესეთი იდეა, რომელიც ეკუთვნოდა ამხანაგ სტალინს. Ყველა ეს რესპუბლიკა შემოვიყვანოთ რუსეთის საბჭოთა ფედერაციული რესპუბლიკის შემადგენლობაში ავტონომიების სახით. არანაირი მოკავშირე რესპუბლიკა, არაფერი, ყველა იქნება ავტონომიური რესპუბლიკა. Ეხლა საინტერესო ერთი რამ, ამ დროს უნდა გაიმართოს გენუის საერთაშორისო კონფერენცია. Genuis საერთაშორისო კონფერენციაზე მიდის დელეგაცია საბჭოთა რუსეთის და მიდიან ასევე მის შემადგენლობაში შედის ყველა ამ ვითომ და დამოუკიდებელი საბჭოთა რესპუბლიკის წარმომადგენლები. საბჭოთა საქართველოს მაგალითად წარმოადგენდა თუ მე კარგად მახსოვს ბუდუმდივანი. Და იქ გაჩნდა მოსკოვში გასვლა და კითხვა, კი მაგრამ თუ ჩვენ მივდივართ გენუის კონფერენციაზე და მიგყვავს ეს წარმომადგენლები ამ რესპუბლიკების ავტონომიებს როგორ ვაკეთებთ? რანაირად ვაკეთებთ? Amito ეს საკითხი ცოტა გადაიდო. გადაიდო, მე არ გეტყვით, რომ ეს ერთადერთი მიზეზი იყო, მაგრამ იმ მომენტში გადაიდო, იმიტომ რომ გენუის საერთაშორისო კონფერენცია მიდის და იქ ყველა უნდა იყოს წარმოდგენილი, როგორც თავად დამოუკიდებელი საბჭოთა რესპუბლიკა. გენუის კონფერენცია ჩატარდა, ეს საკითხი ისევ დგას, ავტონომიების შექმნა და აი აქ არის ძალიან საინტერესო ერთი რამ, რომ ლენინი გამოვიდა, ყოველ შემთხვევაში ეს მე რაც მინახავს ლიტერატურა ყველგან ესე წერია. Აი თუ რამე მე არ შემხვედრია სხვა მოსაზრება, ბატონ დიმიტრი, რომ ლენინი გამოვიდა ნამდვილად ამის წინააღმდეგ. Რატო გამოვიდა? ეს კითხვა არის, რომელიც მეც ძალიან მაინტერესებს. მე ვფიქრობ, იქიდან რაც წამიკითხავს, რაც ვიცი, ერთი რატომღაც მე მექნება ესეთი შთაბეჭდილება, რომ ლენინი გაცილებით უფრო ეშმაკი იყო ვიდრე სტალინი ამ შემთხვევაში. ის ცდილობდა, როგორ გითხრათ, უფრო ეშმაკურად შეექმნა ეს სახელმწიფო. Ანუ ფორმალურად მაინც რაღაცეები დაეშვა. მათ ხო ჰქონდათ ეს ლოზუნგი ერების დამოუკიდებლობისა რა? Და ფორმალურად მაინც რომ დაეშვათ, მე ვფიქრობ ერთ-ერთი მიზეზი ესეც შეიძლება ყოფილიყო,
მეორე არ გამოურიცხავ რომ ითვალისწინებდა იმას რომ ავტონომიების შექმნას შეეძლო კიდევ უფრო მეტი პრობლემები წარმოექმნა უკვე ადგილობრივ ბოლშევიკებში, მით უმეტეს ამის მაგალითი ქართველ ბოლშევიკებთან ჰქონდა. შესაძლოა ესეც იყო. ყოველ შემთხვევაში საბოლოო ჯამში გადაწყდა რომ უნდა შექმნილიყო სახელმწიფო რომელშიც ფორმალურად შევიდოდნენ მოკავშირე რესპუბლიკები. Პირველ ეტაპზე იქნებოდა 4 მოკავშირე რესპუბლიკა. ეს არის რუსეთის საბჭოთა ფედერაციულ სოციალისტური რესპუბლიკა, ეს არის ბელორუსის საბჭოთა რესპუბლიკა, უკრაინის საბჭოთა რესპუბლიკა და ამიერკავკასიის საბჭოთა ფედერაციულ სოციალისტური რესპუბლიკა. Ამ სახელმწიფოს მერე დაემატა უფრო ზუსტად, ხო, დაემატა ორი რესპუბლიკა. 24 წელს დაემატა, უფრო ზუსტად ავტონომიური რესპუბლიკები იყო, რომლებიც გადაკეთდა საბჭოთა რესპუბლიკებად. ეხლა მე თქვენ გაჩვენებთ ერთ რუკას, ეს არის რუსეთის ფედერაციის საზღვრების ცვლილება ომამდე პერიოდში. და თქვენ მიხვდებით რა ხდება. საზღვრები იცვლება შუა აზიასთან დაკავშირებით. დააკვირდით? Rato, imtor shua Aziz statusebi itsuleba ik. Aris Khorezmisa da Bukharis sabchota respublikebi, kho? Mere aukmeben mat, khmnian avtonomiur olkhebs. Mere am avtonomiur olkhebs gadaaketeben da khmnian sabchota respublikebs. Simatle ro gitkhat ar mogatquot. დღემდე ვერ ხვდები რა იყო მიზეზი აი ამ ცვლილებებისა, რატო იყო ხან ავტონომიური რესპუბლიკა ყაზახეთი მაგალითად, მე რატო გახდა საბჭოთა რესპუბლიკა. 24 წელს ორი რესპუბლიკა შეიქმნა შუა აზიაში, ეს იყო უზბეკეთი და თურქმენეთი. 29 წელს დაემატა მესამე, ეს იყო ტაჯიკეთი. 36 წელს შუა აზიაში კიდე ორი რესპუბლიკა შეიქმნა, ეს იყო ყაზახეთი და კირგიზეთი და იმავე 36 წელს დაიშალა ამიერკავკასიის საბჭოთა ფედერაციული სოციალისტური რესპუბლიკა და სამივე რესპუბლიკა სომხეთი, აზერბაიჯანი და საქართველო დამოუკიდებლად შევიდა საბჭოთა კავშირში. ანუ ამ ეტაპისათვის იყო 12 რესპუბლიკა. ის სამი რესპუბლიკა მოგეხსენება თქვენ, 12 და 11 მაგათიათ. Სამი რესპუბლიკა ლიტვა, ლატვია და ესტონეთი დაემატა 1940 წელს და მე-15 შეიქმნა 1945 წელს მოლდავეთი, როდესაც აი ეს რუმინეთს ჩამოჭრილი ბუკოვინა შეუერთდა მოლდავეთს და შეიქმნა მოლდავეთის საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა. Ну, а საბჭოთა კავშირის შექმნის თარიღად ითვლება 1922 წლის 30 დეკემბერი. თქვენ თვითონაც აი რაც მე გითხარით, ახლა და კითხვები თუ გექნებათ, კიდე გიპასუხებ. შეიქმნა ეს სახელმწიფო შექმნა ერთადერთმა რამემ, შექმნა ფიზიკურმა ძალამ. მხოლოდ და მხოლოდ ფიზიკურმა ძალამ, იმან რო საბჭოთა რუსეთმა მოახერხა ყველა ამ ტერიტორიის დაპყრობა. არანაირი სხვა საფუძველი ამ სახელმწიფო შექმნის არ არსებობდა. არაბის სურვილი არ ქონდა თავისით ამ სახელმწიფოში გაერთიანებულიყო. მანდამაინც დიდი ეკონომიკური კავშირებიც ამ სახელმწიფოებს შორის არ არსებობდა. სრულიად განსხვავებული კულტურის, მენტალიტეტის, რელიგიის, ისტორიის მქონე ხალხი, სრულიად განსხვავებული ღირებულებების მქონე ხალხი აღმოჩნდნენ ერთ სახელმწიფოში ერთადერთი მიზეზით, იმიტომ რომ საბჭოთა რუსეთი აღმოჩნდა ყველაზე ძლიერი და მოახერხა გარკვეულ წილად რუსეთის იმპერიის აღდგენა. ავიც, ეს არის ჩემი აზრი. შეიძლება ვიღაცა სხვა აზრი ქონდეს და გითხრათ, თუ საბჭოთა სახელმწიფო შექმნას კიდე რაღაცა სხვა საფუძვლები გააჩნდა, მაგრამ მე სხვა საფუძვლებს ვერ ხედავ. ერთადერთი რამაც შექმნა ეს სახელმწიფო იყო ერთადერთი ფიზიკური ძალა. და ეს ფიზიკური ძალა რომ დასუსტა, მე იმიტომაც იყო რომ დაიშალა. მოკლედ ეს იყო და დანარჩენი კითხვებს რაც გექნებათ, რაც ვიცი გიპასუხებთ, რაც არ ვიცი ვერ გიპასუხებთ. ჩათვალეს რომ არ გაამართლა. შექმნის იდეა იყო ის, რომ სამივე რესპუბლიკა ერთად უფრო კარგად ეკონომიკური კავშირები უფრო აქტიურად ექნებათ, პრობლემებს ერთმა უფრო ადვილად გადაწყვეტენ.
ეს არის ყო პირველი მცდელობა ამ სამი რესპუბლიკის გაერთიანების მანამდე 1918 წელს გაერთიანდა სამივე როგორც უკვე დამოუკიდებელი რესპუბლიკები. ხო, ვიცით ჩვენ. თავდაპირველად იყო ამიერკავკასიის დემოკრატიული ფედერაციული რესპუბლიკა. იმანაც ვერ იარსება. Acat საბოლოო ჯამში ჩაითვალა რომ არანაირი ზედმეტი რგოლი იყო, ასე ვთქვათ, ამ სამი რესპუბლიკისთვის ამ ადმინისტრაციულ სისტემაში და სამივე მე ცალ-ცალკე შეიყო. 1926 წელს ახალი კონსტიტუცია რომ მიიღეს, სტალინის კონსტიტუცია მიიღეს, იქ შევედით უკვე როგორც ცალ-ცალკე რესპუბლიკები. თუმცა რეალურად აფერი აჩვენებდა. Არანაირი სტატუსი აფერი აჩვენებდა, იგივე შუა აზიაში ყაზახეთი ავტონომიური რესპუბლიკა იყო თუ მოკავშირე რესპუბლიკა იყო, ხო, სტატუსი იზრდებოდა, თქვა რაღაცა დამოუკიდებლობის თითქოს ნიშნები უფრო მეტი იყო, შეიძლება ეკონომიკურადაც რაღაცა უფრო მეტი იყო, მაგრამ რეალურად არსებითად არაფერი აჩვენებდა. ერთი იმპერიის ფარგლებში იყავი და ეს იმპერია ცვლიდა ამ თავის ადმინისტრაციულ მოწყობას. Ხო, ერთი განსხვავება იყო, მოკავშირე რესპუბლიკებს ჰქონდათ გასვლის უფლება, რაც ავტონომიურ რესპუბლიკებს არ ჰქონდათ. თუმცა ეს მუხლი იყო, რომელიც არსებობაც, მე მგონი, მოსახლეობის 99%-მა არ იცოდა. Და ვინც იცოდა რა? ბოლოს კარგად ხო, ნუ ბოლოს. კი ბატონო. Არა, ბოლოში შეიკრიბა სამი რესპუბლიკა. Ანუ თუ საბჭოთა კავშირი დააფუძნა 4 რესპუბლიკამ, ამიერკავკასიის ფედერაციამ, რუსეთის ფედერაციამ, უკრაინამ და ბელორუსმა, ამ 4-დან ერთი აღარ არსებობდა, იმიტომ რომ ამიერკავკასიის ფედერაცია უბრალოდ აღარ არსებობდა. არსებობდა ცალკე საქართველო, სომხეთი, აზერბაიჯანი, იმ სამმა ის სამი შეიკრიბა და თქვეს რომ რაც შექმნით, იმას ვაუქმებთ. მორჩა მარტივად. ასე რომ ის მუხლი მაინც არ გამოგვიყენებია. Თუმცა, ნუ ამაზე ალბათ მე ეგეკნებათ საუბარი, თუმცა გორბაჩოვი აპირებდა მაგ მუხლის გაუქმებას. ხო, ან ავტონომიებისთვის იმუქლების მიიჯებას, რომ ისინიც გასულიყვნენ მოკავშირეებს. პირველ ვარიანტში, რომელიც 98 წლის ნოემბერში გამოქვეყნდა და რასაც მოყვა მე ნოემბრის იმშილობა, პირველ ვარიანტში იყო ესე, რომ საბჭოთა რესპუბლიკა შეუულია გავიდეს ოღონდ სხვა რესპუბლიკების თანხმობით. ანუ ერთი რესპუბლიკა რო ითქვა, მივდივართ, 14-ს უნდა ეთქვა წადი. Da, იქ მოგახსენებათ იყო რესპუბლიკები, რომლებიც წადის არ გეთქოთი. Ну, მარტო რუსეთი არ არის. ცენტრალური აზიის რესპუბლიკებიც და კიდე რამოდენი. ასე რომ ეს სახელმწიფო, ეს იმპერია იქნებოდა 2 წლიანმა, 2 არა, პრინციპში 3 წელია, 4 წელიანმა სისხლისგვრელმა საშინელი ომების შედეგად შეიქმნა ეს სახელმწიფო. ლენინი ოფიციალურად გარდაცვალებამდე იყო, მე მგონი. ხო, ავად იყო, კი. ოფიციალურად იყო, კი, თუმცა რა თქმა უნდა, ნუ უკვე 21-22 წლიდან ამხანაგი სტალინი იწყებს თავის ძალაუფლების. ბატონო? ვიზე? რა უნდა გითხრათ, რა გინდათ კი? ტროცკი ის იყო, ვინც ოცნებობდა მსოფლიო რევოლუციაზე. Მე არ ამგონია სტალინს ეჯერა, რომ მსოფლიო რევოლუცია მოხდებოდა. ტროცკის ალბათ ეჯერა. ტროცკი ერთ-ერთი იყო, ხო, 20 აი ამ წლებში 18, 19, 20 ტროცკი არის ვიდრე სტალინი. წითელი არმიის შემქმნელი და ყველაფერი ის არის. რა თქმა უნდა. სტალინი მერე ჩდება. ისიც ისეთივე ნუგეშინიათ, ის არ ვიცი ხე ისტორიაში ძნელია ივარაუდო, მაგრამ რომ წარმოვიდგინოთ, რომ სტალინისთანაც ტროცკი ყოფილიყო, არანაკლებ ხალხს დახვრეტდა და დახოცავდა ვიდრე სტალინი. შეიძლება ცოტა მეტიც. აბა რა გითხრათ? მე ესე ვპასუხობ ხოლმე, რომ ჰქონდა რესურსი, რომლის სწორი გამოყენების შემთხვევაში შეგვეძლო 21 წლის თებერვალში გადარჩენილიყავით. მაგრამ ეს არ ნიშნავს 22-ში არ შემოვიდოდნენ, 23-ში არ შემოვიდოდნენ, ან 36-ში, ან 39-ში. ეგ არავინ არც. ხო, რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში კაც ხო ბალტიისპირში შევიდნენ, კი ბატონო.
მე მაინც ფიქრობ, რომ აი ორი რეგიონი იყო, რომელსაც რუსეთი, საბჭოთა რუსეთი არ გაუშვებდა, ეს იყო ბელორუსი, უკრაინა და ეს იყო სამხრეთ კავკასია. Убрал да. Там კიდე ერთი მომენტია, იცი, ჩვენ ძალიან ცუდ გარემოცვაში აღმოჩნდით. Ჩვენ აღმოჩნდით ერთი მხრივ საბჭოთა რუსეთი და მეორე მხრივ ქემალის თურქეთი. Იმ მომენტში ორივე ანტიდასავლური იყო, ორივე ანტანტის ებრძოდა და თუ თქვათ ბალტიისპირეთი და პოლონეთი კიდევ თქვათ იმან გადაარჩინა, რომ ნუ არის ესეთი მოსაზრება, რომ თქვათ ბუფერული სახელმწიფოები იყვნენ და ევროპან გადაწყვიტა, რომ რაღაცა ბუფერული ზონა შეექმნა, აქ ესეც არ მუშაობდა, იმიტომ რომ ბუფერული ზონა ვისა და ვის შორის უნდა ყოფილიყავით, ქემალსა და ლენინს შორის, რომელიც მოკავშირეები იყვნენ. Ამიტომ ძალიან პრინციპში განწირული ვიყავ. Თუმცა არ ვიცი ახლა რა გითხრათ, აბა ისტორია არ იცის თუ რა მოხდებოდა 30-ში რომ მოგვეგერიებინა რა იქნებოდა კაცმარც. ისტორია როგორია? რას გულისხმობთ? ანუ რატომ მოხდა? Ნოაფერი 1931 წლის 16 მარტს მოსკოვში ხელი მოეწერა შეთანხმებას ლენინსა და ქემალს შორის, რომლითაც ლენინმა ეს ტერიტორია დაუთმო თურქეთს. Ანუ პრინციპში გაიმეორა ის, რაც იყო ბრესტის ზავით, რომელიც დადო 1918 წლის მარტში საბჭოთა რუსეთმა, ოდესაც გამოვიდა პირველი მსოფლიო ომიდან, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ამ ომის გაგრძელება ერთი რო არ შეეძლო, მეორე იმიტომ რომ ნუ თუ გავიზიარებთ და ამას აქვს ამ თეორიას მოსაარსებობის უფლება, რომ ლენინმა რო ხელისუფლება ხელში ჩაიგდო, ამაში ძალიან დიდია გერმანიის დამსახურება, იმიტომ რომ გერმანია დაინტერესებული იყო, რომ აღმოსავლეთის ფრონტი გაუქმებული იყო და მთელი ძალები მერე გადაესროლა დასავლეთის ფრონტზე და პრინციპში ლენინმა შეასრულა ის პირობა, რის გამოც ხალხს უჭერდნენ მის ხელისუფლებაში მოსვლას. მან ბრესტის ზავით ერთი გადაირჩინა თავი, გადაარჩინა საბჭოთა ხელისუფლება, მეორე გერმანიას მოუხსნა აღმოსავლეთის ფრონტი და იმ ბრესტის ზავით გერმანიის მოკავშირე ოსმალეთს გადაეცა ყარსის, ართვინის და არდაგანის ოლქები. პრინციპში 16 მარტის ხელშეკრულებით ეს ხელშეკრულება დადასტურდა. Ну им გამონაკლისი თუ ბათუმი აქეთ დაგვჭა. მას ხო? აი აფხაზეთის პოლიტიკური სტატუსი. აუ. როდესაც დამოკიდებულება გამოაცხადეს ეს ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი იყო, რომ აფხაზეთი თავიდან იყო მოკავშირე რესპუბლიკა. და არა ავტონომიური. მოკავშირე რესპუბლიკას საბჭო მე რამდენათაც ვიცი, მოკავშირე რესპუბლიკა აფხაზეთი საბჭოთა კავშირის არასდროს არ ყოფილა 1921 წლის მარტიდან 1921 წლის სექტემბრამდე, თუ არ ვცდები, თუ ოქტომბრამდე, რატომ დიმიტრი იყო დამოუკიდებელი რესპუბლიკა. მე შემოვიდა საქართველოს ხელისუფლების საფუძველზე. არც ამიერკავკასიის ფედერაციის სუბიექტი არ ყოფილა აფხაზეთი. ამიერკავკასიის ფედერაციაც სამ რესპუბლიკამ შექმნა. სომხეთი, აზერბაიჯანი და საქართველო. მითუმეტეს საბჭოთა კავშირის სუბიექტი არ ყოფილა. ეხლა სიმართლე რომ გითხრათ, მე დეტალებს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ანდამაინც კარგად არა ვარ ჩახედული და არ მინდა რაღაცა გითხრათ ისეთი, რაც არ არის ზუსტი. იმიტომ რომ მან საკმო 1921 წლიდან მოყოლებული 26 წლამდე თუ არ ვცდები და მე 36-მდე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იქ იურიდიულ მომენტებს. რა იქ პატარ-პატარ ცვლილებები ხდება. მაგრამ ეს ნამდვილად მახსოვს, რომ ესე 21 წლის მარტში რომ გამოცხადა აფხაზეთი საბჭოთა რესპუბლიკა, 21 წლის სექტემბრამდე არის დამოუკიდებელი ფორმალურად, თუმცა თვითონ აფხაზი ბოლშევიკები იცინიან, რა დამოუკიდებლობა და რის დამოუკიდებლობა და როგორ შეიძლება დამოუკიდებლობა თუ არ შეგობდეთ და მერე გახდა ხელშეკრულებით გახდა საქართველოს ნაწილი. თუ მე მგონი არ ვცდები, არ ვცდები. А, хо, хо, ამიერკავკასიის შექმნას. და აი ეგ ამიერკავკასიის რესპუბლიკა როცა არსებობდა, მე ეს დაშალეს. აი მათ დაშლის პროცესში ის ადამიანები, რომლებიც მათ ტერიტორიას მართავდნენ, როგორც მართველებას იყო, მაგრამ გამოუვიდნენ. ხა, ეს ის. დაპირისპირება არ მოხდა, იმიტომ რომ არსებობდა რესპუბლიკა და პროცესში. А, ара, ის რო ხო, კი, ას მესმისასაც მეუბნებით. ფორმალურად იყო ის და იმას არაფერი დიდი სტრუქტურები არ ქონდა და არანაირ ის არ იყო იქ. მე რამდენიათაც მახსოვს ახლა. რაღაცა ერთიანი ესეთი ამიერკავკასიის საბჭოთა ფედერაციული რესპუბლიკის მთავრობა, პარლამენტი ესენი არსებობდა. ერთადერთი ბატონო დიმიტრი თუ არ ვცდები, კომპარტიის ის იყო, ხო, კავკასიის მეტი იქ არაფერი არ ყოფილა ესეთი.
structura ar copila. Ase ro, cine a gândit gomaro, ai tauș tauro bacau da, tauș parlamenti conda da, dai șal da, imat rătcoz, e gătit arconi. Karelia, ce? Karelia e cu. Karelia. Karelia e cu. Karelia, ce irde vodat? Îmi toro pineti roșemo erte binet. Îmi stiu ce irde vodat. Asta e cu ati. Kiti cu pineti, a kiti cu Karelia. Eset bune breviar se bumbam hol dam hol formal durat. Mere gau kmes. Tchutmeti gamodis, ucoe ormos da tchutitel dan gamodis tchutmeti. Ui, arvici. Îmi tot Rusia Federația și cum zălim beuri autonomie. Evreii au autonomie Republica Cehnes, care țin birși Cehnes. Biro biro bijani i-a de da calac. Da arazdros arut scovria evreii, mi-am gândit 1% de meti arigo arazdros. Ixe ucuna. Biro bijani este evreuli teatru i-a romlis scolam sacri obiț scovrob da Moscovș. Ies vici, ies maxos. Dresa Tarsebobs. Oficial, Dresa Tarsebobs, tumca, memgoni, mosa chleobis, nolim teli agat procenti evreeni. Magram Arsebobs, ese cuia, evreiska autonomne robis. Ok. Arbici, arbici, arbici. Cimbir și mitometis. Ara, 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 periari, ara, periari. Ozda orși. Ozda orși. Și când am făcut tot acest autonomiul. Autonomiul Republica. Iko sahemci po evrivi zarmuna kvinda. Autonomiul Republica. Skonda drosha, himni, da, kauda tavisi parlament. Olk sarkonda. Olk sarkonda. Autonomiul Republica. Iko levodaru ai sahemci po evrivi zarmuna kvinda. Olk sarkonda. Მე ჩემი აზრი მაქვს მაგაზე, ჩემი აზრით გადანაწილდა ესე, სომეხმა ბოლშევიკებმა რა შეძლეს დაუტოვეს სომხეთს, აზერბაიჯანელმა ბოლშევიკებმა რა შეძლეს სადაო ტერიტორიები დაუტოვეს ბოლშევიკის აზერბაიჯანს და მანდა მაინც ქართველი ბოლშევიკები აღმოჩნდნენ, ინტერნაციონალისტები, ყველაფერი იქით მიცეს. Არა, აი ისეთ არის, აი 20-21 წელი, ეხლა სადაო ტერიტორიები ხო იყო 21 წლიდან რო იწყება ეს მოლაპარაკებები, სადღაც 26 წლამდე გრძელდება ეს მოლაპარაკებები და საოცარი ის არის, რომ ამ მოლაპარაკებების შედეგად სომხეთმაც მიიღო ტერიტორია აზერბაიჯანმაც და ჩვენ დავკარგეთ და ეს სომეხი და აზერბაიჯანელი ბოლშევიკები გამოვიდა, რომ უფრო ეროვნულები იყვნენ და უფრო ადარდებდათ ეს თავისი რესპუბლიკა. Იმიტომ წარმოუდგენელი ახლა თქვენ როგორ გონიათ, სტალინი იყო, სერგო ორჯონიკიძე იყო და ქართველ ბოლშევიკებს ან სერგოს და ან სტალინს დომებოდათ, რომ ის ადავა ტერიტორიები საქართველოს საბჭოთა რესპუბლიკაში ყოფილიყო და ვერ გააკეთებდნენ. Ეს იყო როგორც ერთხელ თქვა აკაკი მაგრაძემ თქვა თავის ლექციაზე, ეს იყო კიდე უფრო დაჯდა საქართველოსი, რომ ერთი ხო დაგიპყარით და მეორე კიდე გჯდით, იმიტომ რომ ყველაზე მეტად გვებრძოლეთ, იმიტომ რომ ყველაზე მეტად გინდათ თავისუფლება, იმიტომ რომ აჯახტით 22-ში, 24-ში, ამიტომ კიდე გჯდით. Ამიტომ ოდესაც საქართველოს შევიდა საბჭოთა კავშირში, ეს კარგად უნდა გავიაზროთ, რომ ჩვენ მარტო დამოუკიდებლობა კი არ დავკარგეთ, ჩვენ ტერიტორიებიც დავკარგეთ. Ანუ ორჯერ დავისაჯეთ, ხო? Ერთი რომ დამოუკიდებლობა დავკარგეთ და ჯანდაბას დავკარგეთ, როგორ ჯანდაბას დამოუკიდებლობა, მაგრამ ნუ ის ტერიტორია მაინცო შეგვენარჩუნებინა, მაგრამ კიდე ტერიტორიაც დავკარგეთ, ხო? Ანუ ორჯერ დავისაჯეთ. Და მიზეზი ჩემის აზრით ეს იყო, რა. Კონტრრევოლუციური გადატრიალება, რომლის შედეგადაც დაამხეს იმ დროისათვის კანონიერი დროებით მთავრობა. Მერე მიაყოლეს ის, რომ 6 იანვარს გარეკეს დამფუძნებელი კრება, რომლის შეკრებას ყველა ელოდა. Არანაირი რევოლუცია ჩემს აზრით არ იყო, იყო კონტრრევოლუციური გადატრიალება. Სამხედრო გადატრიალება, ხო, ერთმა პარტიის ჯგუფმა, რომელმაც მოახერხა პეტერბურგში და მოსკოვში ხელისუფლების ხელში აღება და იმ დროინდელი კანონიერი ხელისუფლება დაამხა. Nu, ახლა ამას რა თქმა უნდა არავინ არ იტყოდა და მეერე დაწერეს რომ რევოლუცია იყო. Ხო. Არაკანონიერი. Ნუ ახლა არაკანონიერი.
ყველაფერი კომპრომისით რო დამთავრდა. ყველაფერი დამთავრდა კომპრომისით. დაამთავრდა კომპრომისით. Ეგ რო ვიცოდე, სტალინი უნდა იყო. არ ვიცი, იცით რა, მართლა არ ვიცი, იმიტომ რომ, ნუ ერთი არის რომ ეხლა თუ შეიძლება ადამიანზე, რომელიც მთელი ცხოვრება ბოროტებას აკეთებდა და კაცზე, რომელმაც შექმნა მსოფლიოში არნახული ბოროტი იმპერია, თქვა რომ გენიოსი იყო, რა თქმა უნდა გენიოსი იყო. უბრალოდ მოწინ პოლიტიკური მოწინააღმდეგე არ ყავდა თავისი დონის საბჭო ყავდა. ნუ ერთად ტროცკი ყავდა, ხო? ისიც ნელ-ნელა ჩააჩუჩა. Საოც, ნუ არ ვიცი რა სტალინი უნდა იყო ეგ რო გააკეთა. ხო გეუბნებით, ესე იგი 18, 19, 20, 21 წლები ტროცკია პირველი, ლენინი და ტროცკი, სტალინი კი ბატონო იქ ეროვნებათა კომისარია კიდე რაც არის წინ სიცავს, თქვათ იქ არის კიდე სამხედრო ფრონტის არის, სამხედრო რევოლუციურ საბჭოს წევრი, მაგრამ არ არის ესეთი. ერთმანეთთან აპირისპირებს და ხო, რა თქმა უნდა, ბუნებრივია. ერთგული თანამებრძოლი ყავდა სიმონ დუდიონი და კლიმენტ ვოროშილოვი. პირველი ცხენოსანი არმიის ისინი ყავდა, რა. ჯერ ჰქონდათ სამხედრო კომუნიზმი. რეკვიზიციები, ჩამორთმევა, ყველაფერი, მერე მიხვდნენ, რომ ეს კატასტროფა იყო და მერე შემოიღეს აი სწორედ ახალი ეკონომიკური პოლიტიკა, ხო, რასაც ქვია ნეპი. რითაც დაუშვეს პრინციპში კერძო წარმოება. მერე ის სტალინმა მოსპო, იმიტომ სტალინის იდეებში ეგ არ შედიოდა. არის, არ შედიოდა იცით რა, იმიტომ რომ იმ სახელმწიფოს, რომელსაც ის აშენებდა, მას არ ჭირდებოდა თავისუფალი ადამიანები. და კერძო საკუთრება არის ყველაფერთან ერთად ის, რაც გაძლევს საშუალებას იყო ადამიანი თავისუფალი. იმიტომ რომ სახელმწიფოზე არ ახარ დამოკიდებული, სახელმწიფოზე ნაკლებად ხარ დამოკიდებული და შეგიძლია იყო თავისუფალი და ეს მას უბრალოდ არ ჭირდებოდა. ერთ-ერთი მიზეზი ესეც იყო. რა ვიცი, რა გითხრათ. ხო, ჩეხების აჯანყება და რა გავლენა ჰქონდა მას ესე მეორე ამიერკავკასიასთან დაკავშირებით 1921 წლის მარტის გზავნილი ორჯონიკიძისადმი ლენინისა რომლის თანახმადაც ერთგვარი კომპრომისი უნდა მოეძებნათ ადგილობრივ ნოე ჟორდანიასთან დაიწყა მოლაპარაკებებიო. ეს რამდენად შეესაბამება ჯერ ერთი სიმართლეს და თუ შეესაბამება რა მიზანი უნდა ჰქონდა რომ აქ სიტუაცია ჩამწკრათ, ხო? А чехеба чехებს. ხო, ეს ცნობილია ჩეხების კორპუსი. ეს იყვნენ ჩეხები, რომლებიც რუსეთიდან უნდა ბრუნდებოდნენ სამშობლოში, მაგრამ რადგან მიმდინარეობს ომი, ამიტომ ისინი სამშობლოში ბრუნდებიან ვლადივასტოკიდან. უნდა ჩავიდნენ ვლადივასტოკში და მერე გემები დაბრუნებიან სამშობლოში. მათი ეშელონები გაჭიმული იყო ურალიდან ვლადივასტოკამდე. რკინიგზაზე აკონტროლებენ რკინიგზას. და ისინი აჯახდნენ. გამოიყენეს, რა თქმა უნდა, ისინი, კოლჩაკიც ცდილობდა მათ გამოყენებას, მაგრამ აქ პრობლემა რა არის? ისიც, რომ ჩეხებს ნაკლებად აინტერესებდათ რა ხდება რუსეთში. ჩეხებს აინტერესებდათ აქედან გასვლა. და იმ მომენტში, როდესაც კოლჩაკი მარცხდება და ბოლშევიკები მოდიან, ჩეხებს უკვე ბრძოლის ხასიათიც აღარ უნდათ. მით უმეტეს, ეხლა იქ ბევრი ყავდათ, სარდალი, ვოიცეხოვსკი ყავდათ, ჩაჩეკი ყავდათ, ჩემი აზრით ყველაზე ნიჭიერი დიტერიქსი იყო, რომელიც ვლადიკავკაზში, ისა ვლადივასტოკში იყო და აქეთ აღმოსავლეთში, დასავლეთში არ იყო. ესეც არის. ნუ მერე ჩამოვიდა ფრანგი გენერალი ჟანენი, იცით თქვენ, რომელიც ითვლებოდა წესით მოკავშირეების წარმომადგენლად და ჩეხები ემორჩილებოდნენ ჟანენს, მაგრამ კოლჩაკმა უთხრა, მე ჩემს არმიას შენ არ დაგიმორჩილები. მერე მოხდა რა, მოხდა ის, რომ ირკუცკში დაიწყო აჯახება და ირკუცკი ხელში ჩაიგდეს. ესერებმა ჩაიგდეს, ხო, ბატონო დიმიტრი, თუ არ ვცდები ირკუცკი, მაგრამ იძულებული იყვნენ ბოლშევიკებთან წასულიყვნენ კავშირზე.
Da, ერთ-ერთი მოთხოვნა იყო კოლჩაკის გადაცემა. ირკუტსკში რკინიგზა გადაკეტეს და ეს ჩეხები ვერ სადავეგარ წავიდოდნენ, აღმოჩნდნენ ჩაკეტილი. ამიტომ დაიწყეს მოლაპარაკება ჟანენთან, მერე ჟანენს დაბრალდა, რომ ამ კოლჩაკი გაყიდა პრინციპში. ხო, პრინციპში ესეც გამოვიდა, ჩააბარა ბოლშევიკებს. Ასე რომ ჩეხები სერიოზული ძალა იყო 1918 წელს, მაგრამ მერე ისინი უკვე ინტერესს კარგავენ. მათი მთავარი მიზანი იყო წასვლა სამშობლოში. ამიტომ მიდიან. რა შეიძლება აქ ხო, იყო ესეთი მცდელობა ყოველ შემთხვევაში, ლენინს ჰქონდა იდეა, რომ იქნებ ჯორდანიასთან დაწყებულიყო მოლაპარაკებები. რაში ჭირდებოდა? Ну, ალბათ იმაში ჭირდებოდა, რომ გააფორმებდა ამას შვიდა წყნარად საქართველოში საბჭოთა ხელისუფლების დამყარებას. არ ვიცი, ვერ გეტყვი. რატომ ეძინააღმდეგებოდა ეს სერგო? სერგო ვეიტანდა ჟღადია ჯორდანიას, ერთი სერგოს თავისი ამბიციები ჰქონდა. Ვა, სერგო ძალიან ამბიციური ვაცი იყო, ის კავკასიაში პირველი იყო. Რაში ჭირდება ახლა ჯორდანია და ვიღაცები? სერგო პრინციპში სტალინის კაცი იყო აქ, ჩემი აზრით, რა ვიცი. არა, მე კიდევაც გამოჩნდა, როდესაც 1920 წლის ოქტომბერში სტალინმა, როდესაც ეს იყო დელეგაცია იყო ჩამოსული ცნობილი სოციალისტებისა, მაშინ პირდაპირ დაანონა საკითხი, რომ პოლონეთის შემდგომ მეორე ფრონტს ამდანდა. არც სტალინს, არც სერგოს აქ არავინ არ ჭირდებოდა, რა ჭირდებოდა აქ ნოე ჯორდანი. ერთადერთი ლენინს, არ ვიცი ბატონო დიმიტრი, ახლა მე გასადამიფიქრე, მაგრამ ჩემს აზრით ეგ არის, რომ მაინც ფიქრობდა, რომ თუ ჯორდანიას დატოვებ და უფრო ლეგიტიმაციას მოახდენ და აქ საბჭოთა ხელისუფლების დამყარების და ეგ იყო. ეგ ამოიღენებდა. რა თქმა უნდა, და ექნებოდა ის სალაპარაკო, რომ ესენი თავისი ჩემოვიდნენ და კაცმა არ იცის, მართლა აქ რო ჯორდანია დარჩენილი იყო, მე რას იზამდნენ. Razem o să ne vedem când. Asta e o amcrip story, gorzavi. Ce mi-a spus? Cu un cont de transcri. Și de mai scurt, și de mai scurt. ოცდაშში დაამყარეს საბჭოთა ხელისუფლება აზერბაიჯანში და პირველ მაისს დაიწყო სამხედრო მოქმედებები წითელ ხიდთან და ფოილოს ხიდთან. ფოილოს ხიდი ავაფითკა წითელ ხიდთან დაიწყო. წარმატებით დაიწყო, შემოვიდნენ საქართველოს ტერიტორიაზე დაახლოებით 5-6 ვერსი. 5 მაისს სერგო ორჯონიკიძემ გააგზავნა, 5-ში არა, 4 მაისს სერგო ორჯონიკიძემ მოსკოვში აგზავნის წერილს და სტალინს ეუბნება, რომ ყველაფერი მიდის კარგად, 12 მაისს ვიქნები თბილისში. მაგრამ პირველი ქართულმა ჯარმა გაუწია გაცილები დიდი წინააღმდეგობა, ეს ერთი. მეორე, 7 მაისს პოლონელებმა აიღეს კიევი. საცალია ჩვენთვის. მესამე, ვრანგელი გამოდის ყირიმის ნახევარკუნძულიდან და სამხრეთ ტავრიაში იწყებს სამხედრო მოქმედებებს. უბრალოდ აღარ ცალიათ ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენი ფრონტი არაფერი არ არის, იქ დასავლეთის ფრონტი და ტუხაჩევსკი და ეს პოლონელები, აქეთ ვრანგელი, მითუმეტეს ჩვენ წინააღმდეგობა გაუწიეთ და 5 მაისს, 4 მაისს ხო სერგომ გააგზავნა წერილი ისა დეპეშა. 5 მაისს იღებს სტალინისგან პასუხს, რომ გამორიცხული არ არის საქართველოსთან ხელშეკრულების გაფორმება და ჯარი გაიყვანეთ უკანო. ამას სხვათაშორის მოყვა სერგოს საშინელი რეაქცია. ძალიან უკმაყოფილო იყო ამითი, რომ რატო გაყვავს ჯარები უკან, იმიტომ ჩვენ შევალთ. აი მან გამო ეს იყო დროებითი ნამიჯი საბჭოთა რუსეთის გამოუვალ ვითარებაში შეიქმნა და მისთვის მომგებიანი იყო. შვიდ მაისს ამიტომ დანო ხელშეკრულება. თუმცა საინტერესოა, იმიტომ რომ სამხრეთ კავკასიის რესპუბლიკებიდან ერთადერთი საქართველო აღიარა ოფიციალურად, არც სომხეთთან, არც აზერბაიჯანთან ესეთ ხელშეკრულება არ ჰქონდა. ეს იყო მათი დროებითი შესვენება. იმიტომ რომ ბაქოს დაკავების მერე კავკასიის ბედი გადაწყვეტილი იყო რა, იმიტომ რომ ბაქო ბათუმის ნავთობსადენი არის ყველაზე სტრატეგიული. ბაქო რო შენია, ავტომატურად ეს გულისხმობს, რომ რადაც არ უნდა დაგიჯდეს, ბათუმი უნდა დაიგავ. იქ გადაწყდა ბედი, როცა ბაქოში და შემოვიდნენ, იქ გადაწყდა კავკასიის ბედი. ეგ დროებით უკან ნახევა იყო. აუღრმავდეთ, აი ეს მაინტერესებს ასაკეთებს.
Stalins ra interesul konda pisha chemis azrit ro itkhovda avtonomizatsias da vito Lenini upro uketili babua iqo da respublikebi daatsesa sapsho kavshiris shekhnis saphusla Ar vici chven vabralet ro gatamashebuli tuntsa araperi dokumenti ara voks amiso da aravit aris Ar vici batoni unde ai metskovit ekh Stalini ro avtonomizatsias izokhovda chemtvis suliad bunebreia imtoro is khmnis ertian sakhmtsipos Amitom mistvis bunebrivia rashi chirdeba es formaluri sa mokavshire respublikebi rashi chirdeba Areperci ar ciudeba, ikneba în autonomie, da? Morcea da, amtar, da, ho, unitarul sahem se foscunis. Meu pro is mai interesant, ili cira to șeci în ardec. Amdena deșmaki, coda, gatuala, rotkoate, ironuli, muhtis da sa gdeba, dim lozungis ga sa martlebla, trohal, hepstu, adzele, tau, suplebas, sajta șorisu asparezis, tuis, ca etaro, formalura ce in arciuna, da, muhtebele spulige, vi? Armici. Idealizabil, dar ai ho, ai membru, da, într-o, Titon Indroindel Masalevski, s-a amestecat la Arvin, ce ai, martla mă interesează, rato, da, tanhum, da, amas, Arvin. Picro, șeile, picro, dar oameni, tipic, cu ba, Ho, șehu, da, ho, naha, istina, de goba, rați, ho, rați, național, lucru, instant, scondat, ho. Ikene pikrov da ro igivi ar mohtes tvat Ukrainashi igivi ar mohtes Belorushi ro avtonomia miutsets da modi ra kondet sabchota respublika da shedareb da ar vitsi igeti de formulit ari gaketebuli is mosatsoba zamoqenebuli ro Stalin da Orjonikidze upro ibzodne sakartvelos daprobisatvis vidrele es ari rusuli istoriografiya ekia Ara, man, rad că m-am dat gătan cu mine. Lenin îți dat roșii, ți se vei undo da. Să cartolos da proba. Ugot Stalin da orjongizes. Ubrau Stalin da orjongizes. Șeile, ba, sota meta da activ urobden. Cam am din arei care din ro. Tu să cartolos și să apuci ta chel suple. Ba, ardam carde bună da. Să cartol da ce bună da. Mă uki de veli. Am xanagi soso da. Am xanagi sergu. Vini nicule, nicule ne migrante bi. Nu, amar are, e clar. Șeni cu ecană verse mogi guania, da. Rana irat, clar. Ia șeile, mai zic, da, mate, biti motivația ta. Atkva unde e, eseț, region, sapcio taruseti, arga ușev, da, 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 da. Sasic oscla da uțile veli regioni, mi ca uit, matis, rogoț, Ucraina, Belorusi, i se ciuene. Rat, arico, sasic oscla da uțile veli, izdroe bit ga ușva. Democratiuri solidaruri, ahali, idealuri sahamțe pe Să Ho, tam, tunca e ca meșo Lenin și scați iar cu omul să-ți democrația e tam, ai tam așa, da, interesant. Da, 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 pragmatul de aici se tisico, da, zusta de cita raundă. Cu Arvic, pe vreo kit cu aromă de spasul că se ca verga, ce timp tu înși rai, rai, harșe, bodă, Arvic. Radcama, Iți da, Lenin m-a zis, dacă el a zis, vin zevit, i-o ico, de nou, scola pericne, da, tam așa, are nair, moca și Republica, are periare. Cu el a zis, da. Arvici, șeileva, ertior cartel bolșevic, smart la egeraro, marto heli supleva, i-o le voda, da, sa cartel, da, mă uchide, vei dar ce voda. Arvici, șeileva, ertior zegeraro. Vin scmni, da, am sa hem zis, poți, imat, are periare, imat, i-o le voda, sa Să-i
Magazie, bevri documente, iar ce mi-am holat de ertu documente, mă gândesc, ești ari atas cras, o să de ertu ți-l isterili, Levan Gogoberi de isterili, Levan Gogoberi de mașini, co, tu mi-ai arăt stebit, pilisi spartiului organizației, schem zgoneli, nisi moxene biti barat, e sad ați isters, atas cras, o să de ertu ți-l zagustoși cers. Are nerim, harde ce are aragoc. Halki el o deba imat de abrunebas, da, ai telțel și nasi e saru. Are se bob, grupi, mosahleobis, romelic, cven, Harz da guicias, pierici te-l odebi, el ga ce olim, tauroba, da brundeba, da, scoate șoi, hazga smuliak. Amași, zalian, didi roli, itamașa, imanuro, ai copili samhedroebi, cartuli armii samhedroebi, meci, tel armia și vinzi da brunden, ai eseni romi vigeto, amanchi de upru gaugu, am musahleobas, idearus, tauroba, da brundeba. Are nerim hardacere, ar conda de etadetico, rusul chiști. Are nerim hardacere, nu tauro da o nebot, imasro, Ozda ertițelis gazapului, cu Stalin eu ce-am uitat, Nazala de Shirokonda, Snobel și Ecuador, Mușeptan, Mușeptan, s-a dat, mem gonit, schoreva și erta de ertă, Stalin ustuineza tribunea ce-am uitat. Anu, svista na tsunda conodam, hardacerea, ho, esco proletare bi sa hemzi poico, ho, ikatski are nerim hardacerea arcon. Ha, nu e unicalul șentcoa, orizma, erti damu, când vei să cartă o stare mat genelie, cu Ankara și tam, ori să cartă o stare. Ce e asta? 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 Ase min, matla este, uom rog documente, omel samo sa da studi. Надлово, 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 надлово